როცა უკვე 11 წელია ღარიბ ღატაკი და პრობლემები დახუნძლული ქვეყნის უმდიდრესი ხელისუფალი ხარ და მათი მოგვარებისთვის ვერაფერს ან საერთოდაც არაფერს აკეთებ, პარადიგმას ცვლი. Tradițiile და ეკლესიის თავგამოდებული დამცველი ხდები და დასავლეთიდან LGBTQ თემის სახით მოვლენილ ვითომდაც საფრთხეს უპირისპირდები. Რითაც უფრო ფართო კონტექსში პირდაპირ თანხვედრაში მოდიხარ პუტინის რუსეთთან, რომელიც ამ თემას უკვე წლებია ძალაუფლების კონსოლიდაციის ქმედით იარაღად იყენებს. Ოცნება ქუიერ თემის პრობლემებით უკვე არაერთი წელია უნამუსოდ მანიპულირებს საკუთარი პროპაგანდისტული ამოცანების მისაღწევად და იმასაც აღერხებს, რომ პროევროპულ ოპოზიციასთან და სამოქალაქო ჯგუფებთან დაპირისპირების ხაზი სწორედ აქ გაავლოს. Ფუნდამენტალისტურ და რუსული ინტერესების გამტარებელ ჯგუფებთან ერთად კი ეფექტური სპექტაკლები დადგას, რომლის სცენარის ავტორიცა და შემსრულებელის თავადაა. Შედეგი კი ისაა, რომ ქუიერ თემი ვერ ახერხებს საკუთარი დღესასრიგის რეალიზებას, უხეშად ილახება მათი უფლებები, ხოლო ჩაშლილი ღონისძიებებიდან მარშრუტკებით ევაკუაცია ყველაზე დიდ მიღწევად წარმოჩინდება. Lisis brzola, rom spetsam sahurabisa da zaladobrevi ჯგუფების წინასწარ დადგმული და დაგეგმილი და კოორდინირებული სპექტაკლია გავრილოვის მარტის თუ სხვა მოვლენებისას იმავე პოლიციის ქვედანაყოფების მოქმედებითაც დასტურდება. Როდესაც სამართალდამცავებმა რეზინის ტყვიებით, წყლის ჭავლითა თუ ცრემლმდენი გაზით საკმაოდ ეფექტურად მოახერხეს ხალხის ბევრად უფრო დიდ ნაკადებთან გამკლავება. Arada Pride-ის ლოკაცია პოლიციასთან კონსულტაციით შეირჩა. Უსაფრთხოების გარანტიებით საჯაროდ გაიცა. Არც გაშლილი სივრცე ყოფილა იმ დღის სიურპრიზი. Მაგრამ მოხდა ის, რაც ყველა მონახე და მოახლოვებული არჩევნების ფონზე პროგნოზირებადი იყო. Სამცხოვრად ღონისძიების ორგანიზატორები და თემის წევრები კვლავ ხაფანგში აღმოჩნდნენ. Ჩვენ კი მთელ მსოფლიოს ვაჩვენეთ, რომ აქ ცივილიზებული თანაცხოვრების ელემენტარული წესები არ მოქმედებს. Საქართველო არათუ დასავლური, საერთოდ სახელმწიფო ძაღარ არის. კონსტიტუცია და ადამიანის უფლებები ფარატინა ქაღალდია. ძალადობრივი ჯგუფები კი თითქოს ამ საზოგადოების დომინანტური ნაწილია, რომელთა ნება სურვილის გარეშეც ქვეყანაში არაფერი ხდება. Ყველგან, მათ შორის დასავლურ საზოგადოებებშიც არიან ექსტრემისტულ იდეოლოგიურ პლატფორმაზე მდგომი რადიკალური ჯგუფები, რომლებიც კანონის მიღმა გადიან და ძალადობას მიმართავენ. Სამართლებრივი სახელმწიფოსა და ხალხთან ანგარიშვალდებული ხელისუფლების პირობებში ასეთ ჯგუფებს კანონი თავის ადგილს უჩენს. Შედეგად, დანაშაულის ალბათობა მნიშვნელოვნად მცირდება. საქართველოს შემთხვევაში კი ეს ჯგუფები არა ტრადიციული თუ ულტრაკონსერვატორული ღირებულებების დამცველები, არამედ უკეთეს შემთხვევაში უმეტესად ხელისუფლების გაგრძელება, უარეს შემთხვევაში კი პირდაპირ რუსეთის სპეცსამსახურების ინსტრუქციების შემსრულებლებად გვევლინებიან. Აქ ღირებულებითი კოლიზია კი არ არის პრობლემა, არამედ ხელისუფლების ფარისევლობა, რომელიც ხელოვნურად ირგებს იმ იდეოლოგიურ ნიღაბს, რომლისგანაც ფორმით და შინაარსით ყველაზე შორს დგას. Ბიძინას ოცნება ამ თვალსაზრისითაც ისტორიაში შევა, როგორც ყველაზე თვალთმაქცი და თავხედურად ყალბი ხელისუფლება, რადგან როდესაც თავს ტრადიციებისა და ქრისტიანული ღირებულებების დამცველად ასაღებ, ნუ ასკეტურობით შეიძლება არ გამოირჩეოდე, მაგრამ საჯარო პოლიტიკის ყველა ასპექტში ამ ღირებულებებს ასხივებდე. Arada ეს ადამიანები საკუთარი ცხოვრების წესითა და მოქმედების სტილით კონსერვატორული პრინციპებისგან გაცილებით შორს დგანან, ვიდრე ულტრალიბერალება და აგენტებად შერაცხული ოპოზიციური თუ საზოგადოებისთვის ცნობილი ფიგურების აბსოლუტური უმრავლესობა, რომლებიც საკუთარი ხედვების სადემონსტრაციოდ უფრო ხშირად ციტირებენ ილია ჭავჭავაძეს, ვაჟაბ შაველას თუ ქართული იდენტობის განმსაზღვრელ სხვა მოღვაწეთა ნააზრებს, ვიდრე ხელისუფლების მოლაპარაკე თავები, რომლებიც დუგინის იდეოლოგიის გამავრცელებლებად უფრო ირჯებიან, ვიდრე ქართული ღირებულებების. Ქრისტიანული პატიოსნებაც უცნაურად აქვთ ინტერპრეტირებული. Სახეზე გვაქვს კორუფციის აქამდე არნახული მასშტაბები, რაზეც ოცნების ხელისუფლების სხვადასხვა შტოს წარმომადგენლების კოსმოსური სისწრაფით მზარდი ქონება მეტყველებს. Საქართველოს არცერთ ხელისუფლებას ასეთ ფუფუნებაში არ უცხოვრია. ეს იმ ფონზე, როდესაც არცერთი ხელისუფლების დროს ამდენი ადამიანი არ გაქცეულა საქართველოდან გაჭირვებისა თუ პერსპექტივის არ ქონის გამო. მართველი ძალა იქცა
cilis samebisa da zaladobis uprecedento mashtabis mankanat. Sadats oponentebis arasrulclovani shvilebits ki samizdneebat qavt chercheuli. Bolo amazrzeni magalitia, chemi kolegis Eliso Jariashvilis gogonas istoria da masze sistemis nulovani reaktsia. Peuri ert nabijiani siqalbis magalitis moqvana sheizleba. Magalitat premieri LGBT propagandis ukiduresad gazviadebul sabtxebze lamis qoveldges saobrobs. Paralelurat sakutar shulz seksualuri umtsiresobebis mimart Amerikis ert-ert qolaze megobrul universitetshi agzavnis. Otsnebis generaluri mdivani Kaladze ki romelits tavs lamis chokhosna tsarmogvidgens realurat imave seksualuri umtsiresobebis mier shekhnili modis bolo tendentsiebis brand ambassadoria. Svatashoris ara marto kartul politikur tu sazogadoebriv tsreebshi. Dabolus Racheheba, Rva Ivlis, da, Morik Kovacliur, Cirkus Romelic, Hsire Tragiculat în Taurdeba. Cmens poliție zminda urcio. Nurc, tausicu alebenda, cmens nu dau tanges. Gai Hadon, cmeni gade sa hadi cezenili, Constituții se da Adamianis Hirsebis, da, suistui șekerili mundirebi. Daur cu atola perstau și saheli. Bidinas da Moscovis Patriarhis, Sakartveloși, ugue, Iranuli modelis moralis poliție mocmedevs. Ეს ის ხალხია დედაქალაქის ცენტრში შავი სამოსით რომ დაძრციან და მათი მორალის კანონების აღსრულებას დაუსჯელად ეწევიან. Თუმცა ირანი ამხრივ უფრო მოწესრიგებული და გულწრფელია. Მორალის პოლიცია ოფიციალური სტრუქტურაა და ფორმალური საკანონმდებლო ჩარჩო მაინც ახდენს მისი მოქმედების რეგლამენტირებას. Ირანული მორალის პოლიციის ქართული ვერსია რუსული კაგებეს და ბესპრიძელშინის პირმშო ზომბია. Adgilobrivi susats da policiasats ruski miris shenebis instrumenteba tu iamkhanagebs da qvela ertat kveqnis konstitutsias da evropul momovals tavze guamkhobs siqalbesa da pariseblobas ki qvelaze uket sheizleba dagvianebit magram sabolood mainz khalkhi grznobs kartoli khalkhi romelits gultrpelia kveqnis siqvarulshi da ghalatis realuri mashtabis gaazrebis shemdeg mat vints Ucrainisa da Eurocaușuris droșeps tsvaus da sanatslot am kveqnis qolaze veragim tris tricolors etaqvaneba tsare istoriul ganachens gamoutans tumtsa es shedegi spontanurat ver dadgeba da samokhalako zalis khmevis organizebul zalat ktseva jirdeba pariseblobis aglumebits ak damtavrdeba.